დღეშოუ დაბრუნდა პირდაპირ ეთერში ჩვენ გადაცემის ბოლო ბლოკს და გემრიელ ბლოკს მივახობთ, რომელიც არის ჩვენი სპონსორის ევექსის ბლოკი და დღეს სტუმრად უკავს კარავს მედლაინის სპეციალისტები. მოკლე შესავალს გავაკეთე, 90 წლის წინ დაახლოებით ნაღვლის დაავადებები და ასე ვთქვათ კენჭოვანი დაავადებები მარტივი მეთოდებით გინდებოდა ხოლმე, თუმცა ალბათ ეს ზედაპირული იყო. დღესაც აქვს მედიცინას ეს, ჩვენ როდესაც ეგრეთ წოდებულ ესე დარგს პროპედევტიკა ქვია, მას სწავლობდით გასინჯვის მეთოდებს მუცლის ღრუს. არის სპეციალური წერტილები, რომელიც მგზნობელობის მიხედვით შეიძლება თქვა ადამიანს აწუხებს პანკრეასის თავი, პანკრეასის კუდი. რა სიტყვა თუ კიდე გაიმეორე, როგორი მეთოდიო? როგორი მეთოდი? გასინჯვის მეთოდები ესე. არა, რაღაცა უცხო სიტყვა. პროპედევტიკა დარგს ქვია ესეთი. დარგი. იწყება შინაგანი მედიცინის შესწავლა, ჯერ ვსწავლობ პროპედევტიკას, გასინჯვას, მოსმენას და ასე შემდგომ. ეს ანუ სამედიცინო განათლების ნაწილია. მაგრამ ისე წავიდა წინ მედიცინა, ეს კერის, მერფისა და ორტონერის და ასეთი სიმპტომები, ხა ამით აღარ შეგაწყვეტს თავს. ეს უკვე царсული медицина შეიძლება ეხა თანამედროვეზე ვისაუბროთ მოდი თანამედროვეზე ვისაუბროთ და უკვე შეიქმნა 3D 4D და სად რომელ დეებში გადავარდებით არ ვიცი საი რაზმიქადის ტექნოლოგიების ასე ვთქვათ სრულყოფილება ამიტომ ძალიან მარტივად შესაძლებელია ხანდახან აღმოუჩინო ადამიანს თუნდაც ის ფარული ნაღმი რომელიც მან საერთოდ არ ეცის და გაცნობიერებული არ აქვს და ატარებს ის ნალკენჭოვან დაავადებებს აი ამაზე გვინდა დღეს ვისაუბროთ ძალიან კარგი მე მომწონს თანამედროვე მეთოდებზე საუბრობ მე მინდა სტუდიაში დავპატიჟო ჩვენი კარავს მედლაინის ზოგადი მინინა ზიური დეპარტამენტის ხელმძღვანელი პროფესორი ბატონი მერაპკილაძე და ასევე ეკოსკოპისტი ქალბატონი მაია ბაჯელიძე. გამარჯობა, დიდი მადლობა მომგზანებისთვის. გამარჯობა, მოგესალმებით. ბატონო მერაპ, მოდით თქვენგან დავიწყოთ. თქვენგან დავიწყებთ და პირველი შეკითხვა სწორედ ეს იქნება, ანუ როგორ ხდება დღეს აი თანამედროვე მედიცინაში, თანამედროვე გზებით ამ ტიპის დაავადებების დიაგნოსტიკა. განსაკუთრებით ეხოსკოპიული კვლევები განსაკუთრებით ეფექტურია და მაქსიმალურად ინფორმაციული უძისა და ანალოგიების პათოლოგიების გამოვლინების თვალსაზრისით. კერძოდ ეს არის ნაღვლკენჭოვანი დაავადება, ნაღვლის ბუშტის პოლიპები, თვითონ უძისკეროვანი გაზები, ციستები, ეგრეთ წოდებული იგივე კისტები, ქართულად ლათინურად არის ციستები. სხვადასხვა წარმონაქმნები, კეთილთვისებიანი თუ ათვისებიანი, უძლის პირველადი კეროვანი დაზიანებები, ეს ყველაფერი დღეს თანამედროვე მიუგზანდება. კვლევები ძალიან ინფორმაციულ დაიხალო რადიოლოგებმა რასაც კიდე დაგიდგენენ მერე გამიკეთებენ ლაპარასკოპი მაინც ვერ დავიმახსოვრე ლაპარასკოპი ძალიან დიდი ინფორმაცია გვაქვს წინასწარ ეხოლოგიური კვლევებით და გვაქვს შემდგომ ქირურგული ტაქტიკის არჩევის და მიდგომის არჩევის ესე იგი ჯერ თავარია ხალხთან მაიასთან მივიდეთ გავიგოთ რა არის და მე როკო ბატონი მერაბი გურჩევს გზას ხალხთან მაია თქვენ რა მოვაჩენთ ესე იგი ბატონი ეხოსკოპის გარეშე ვყავთ დღეს მაგრამ ზეპირსიტყვიერად ხო ჩვენთან არის არაჩვეულებრივი აპარატურა ძალიან თანამედროვე ძალიან ფართო სპექტრის აპარატურა და ხდება არაჩვეულებრივი კვლევები და იძლევა ძალიან დიდი დიფერენცირების საშუალებას აი კერძოდ წინათ მართლა ძნელი იყო გარკვევა რა ტიპის თქვათ აი კეროვანი დაზიანება ან ცისტა როგორი შენების არის რა წარმოშობის არის ხო არის პარაზიტარული არის თანდაყოლილი ციستები შეძენილი ციستები აი დღეს ამის დიფერენცირების ეს ადრე არ ვერ ხედავდით ამას რადიოლოგით ხო ეხლა კლინიკურად ვადგენდით თქვათ თუ იყო რა ახლა კი ცხადად უკვე ჩანს ნაღვლკენჭოვანი დაავადება არაჩვეულებრივი შედეგებია და განსაკუთრებით აღსანიშნავია ნაღვლის ბურჯი ძალიან მომრავლ და სამწუხაროდ პოლიპები თუმცა ადრეც იყო მაგრამ ეხლა ეს რადიოლოგია აი დღევანდელი აპარატურა იძლევა საშუალებას აი დიფერენცირების ადრეულ სტადიაში აზე. აი რა გვაქვს, რანაირი სახის პოლიპი გვაქვს, რომელიც სამწუხაროდ ძალიან გახშირდა და რატო გახშირდა ბატონო მერა? Ну, იყო შეიძლება და ვერ ვადგენდით. ზოგადად წარმონაქმნები გახშირდა, ეს არის კეთილთვისებიანი სიფსიმურ წარმონაქმნი, მაგრამ ბოლო პერიოდში თავის урбаნიზაციამ ეკოლოგია მოიტანა. ალბათ სიმსივნის წარმონაქმნები უფრო ხშირია, აღმოჩენა დღეს უფრო გახდა შესაძლებელია თანამედროვე ეხოლოგიური აპარატებით და ეს არის პრეკანცერი, ანუ ავთვისებიანის წინარე მდგომარეობა, ამიტომ პოლიპების აღმოჩენა ძალიან მნიშვნელოვანია ადრეულ ეტაპზე. და ეხა ძალიან იშვიათად ხდება ნაღვლების სიმსივნეები თუ არ არის ძალიან დაგვიანებული შემთხვევები, აღმოჩნდება ახალ შემთხვევებში. სწორედ აი მეხოსკოპიალებით. განსაკუთრებული შემთხვევები თუ ქონია, თქვათ რაღაცა უჩვეულო შემთხვევები ხო თქვენ ახსენეთ. აი სანამ ამ კითხოს მივაბავ, ბარემ, სანამ უჩვეულო შემთხვევებს მოგვიყვებით, აი მაინტერესებს ყველას მაინც უბრალო მოსახლეობას ეს უფრო არასამედიცინო განათლების ახმა აქვს ნაღვლის ბუშთან მხოლოდ ეს კენჭოვანი დაავადება არის ასოცირებული. აი რა დაავადებები შეიძლება შეხვდეს ნაღვლის ბუშტის პათოლოგიები და ეს მარტივი, აი თუნდაც ჩვენი გოგოებისთვის გასაგებენაზე მოგვიყვებით. ბატონო, კლინიკურად. ჩვენი გოგოები დაიხვეწნენ უკვე. ჩვენ უკვე ექსპერტები ვართ. ნაღვლკენჭოვანი დაავადება და იგივე ნაღვლის ბუშტის პოლიპები
უფრო ეს ქირურგიული პროფილით შემდგომ ოპერაციულ ჩარევას საჭიროებენ უმრავლეს შემთხვევაში, მაგრამ არის ფუნქციური შესაძლებლობა ნაღვლის ბუშტის გამოკვლევა ფუნქციურად. არ არის ტენჭოვანი, არ არის პოლიპები, მაგრამ ეს შეიძლება იყოს ქრონიკული, ან თება უფუნქციო, ანუ არ იკუმშება ბუშტი ფუნქციას არასდროს, ამის დადგენა შესაძლებელია თანამედროვე ეხოლოგიურ აპარატთან, მე მგონი მოგახსენებთ როგორ ხდება ეს. აი ეს არის ესე იგი ბუშტის გამოკვლევა ნასაუზმებს, საუზმის შემდეგ ხდება ბუშტის მუშაობა. იყოს დაწყებული, ხო? იმის მიხედვით 1/3-ით უნდა დაიცალოს დაახლოებით 30-40 წუთის განმავლობაში. თუ ეს 1/3 არის ნორმო კინეტიური და ფუნქცია ნორმალური, თუ 1/3-ზე აღემატება, 1/3-ს აღემატება, მაშინ არის ჰიპერკინეტიური, სწრაფად იცვლება ნაღვლისი და თუ ამაზე ნაკლებია, მაშინ არის ჰიპოკინეტიური დისკინეზია, ესა ფუნქციური პრობლემა. ანუ ეს ყველაფერი მოგვარებადია ნებისმიერ შემთხვევაში. კი, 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 ეს უკვე მედიკამენტოზე, აქ ქირურგია არ არის, საჭირო. არ გჭირდება ამ შემთხვევაში. ზუსტად შეტევა მქონდა ორი ძახიან ხოლმე. ხო და ძალიან მტკივნეულია ფუნქციური სპაზმი, კოლიკა, შეიძლება გამოწეული იყოს ამ ბანალური რაღაცა პრეპარატი შეიძლება მოიხსნას ან სწორი კვებით და რაღაცა მსგავსი. ამ შემთხვევაში ქირურგი არ და არასწორი ტერმინი კიდე რომელი ძალიან გავრცელებულია, ზოგიერთ პაციენტი გეტყვის მაგალითად რომ რაღაცა რო ეკითხები, რა დაავადებები გქონს. მწვავე კოლეცისტიტის შეტევა, კოლეცისტიტი არის ქირურგიული პათოლოგია და მართლა ის ბერიმ შეიძლება უკენჭო ანთება, მწვავე ანთება, ეს უკვე ნიშნავს. ნიშნავს ეს გადავა დესტრუქციაში, ანუ კედლის დარღვაში, ფლეგმონაში, პერიფერიაში. ქრონიკული ხო არსებობს ხოლმე? ქრონიკული უკენჭო ანთებები, ვთქვათ, მოგვარებადია უფრო დიდ პროცესში. მაგრამ ძავე ანთება ეს უკვე ქირურგიული ანთება, ნიშნავს ეს ძავე ანთება. თავისი ნახვაც შეიძლება. გამოსავალია გართულებების, ამიტომ ის ქირურგული ჩალევა ძავე. როგორც ძავე აპენდიციტის დროს. გასაგები და ეს ჩანს რა. შესაძლებელი ზოგიერთი ძავე ანთება ბუშტის ჩაცხდეს და გადავიდეს ქრონიკულში, მაგრამ ძავე ანთება თავის გამეთარებით ბოლოს ქირურგის მაინტერესებს და ეს ალბათ ყველა საინტერესებს. აი, თუნდაც იგივე ლატენტური, ანუ ფარული მტარებლობა, ეს ტერმინი ალბათ არ არის ახლა მიღებული და ვალიდური, მაგრამ თქვა შემთხვევით რო აღმოვაჩინო რომელ კენჭი, მაზე აუცილებელი რეაგირება საჭიროა? კი, თანამედროვე გაიდლაინებით ევროპული და ამერიკული არ აუცილებელია. კენჭოვანი დაავადება. ზოგჯერ ეუბნება ექიმი, ასე ვიტყვი, თუნდაც პერიფერიაზე გამიგია. ცოტა დიდი მოცულობის კენჭი, ანუ ფარული. დიდი მოცულობის კენჭიაო, მას აი ამ სადინარში გასვლის შანსი ნაკლები აქვს და დაანები თავი იმას აქ შეხარ, თუნდაც რომ ახლა შეიძლება მეტი ტრავმა მოგაყენოს თვითონ ოპერაცია. არასდროს მიდგომა საერთოდ მიიჩნევა რომ ნებისმიერ ნაღვლკენჭოვან დაავადების დროს რაც არ უნდა კარგი იყოს ბუშტი ფუნქციურად, ახლა ეს ისეც იშვიათად ხდება, ესეც არის ყოველთვის ოპერაციული ჩვენება, თუნდაც შემთხვევით იყოს აღმოჩენილი და არაწუხებდეს, იმიტომ რომ უამრავი გართულება შეიძლება მოყვეს მომავალში. რაზომისაც არ უნდა იყოს ეს კონტექსტი. დიდი ქვები ან სავსე ქვებით ბუშტი არ იძლევა შეტევებს, იმიტომ მოძრაობა. ზოგჯერ წარმოუდგენელია ისეთი ზომის არის ეს ქვები, ბატონ მერაბის ნაოპერაციები, ჩვენი საერთო მეგობარი, აი ამ ჭიქის ხელა ქვები, მე არ მჯეროდა ის რომ ნახე. ეს არის რაღაც სასწაული, როგორ შეუძლია ადამიანს ეს ატაროს და დიდი ქვები ნაკლები იძლევა კოლიკას, ანუ ტკივილის გადაადგილება უჭირს დიდ ქვებს, მოძრავი ატარა ქვები უფრო შეტევებს იძლევა და ტკივილები მეტია ამ შემთხვევაში, ასე დიდი ქვებს სხვა გართულებები ახასიათებს. მაგრამ ბატონო მერაბ, ეხლა მე შემეშინდა, რისკ ჯგუფები ალბათ არსებობს, ვისაც უფრო ხშირად უვითარდებათ, იგივე ხოლესისტი, იგივე კენჭი, ვინ არიან ესენი? რისკ ჯგუფებში საერთოდ ნაღვლკენჭოვანი დაავადების პირველ რიგში ზოგადად ეპიდემიოლოგიურ თვალსაზრისით სოფლიოში თეთრ რასას უჩდება. შავ კანიენებს. და ქალბატონებს უფრო მეტად თუ მამაკაცებს? ფერად კანიენებს, ქალებს 5-ჯერ მეტად. 5-ჯერ მეტად? 5-ჯერ მეტად. ორსულობა არის ფაზი, ნაღვლის ხშირად მრავალი ორსულობა, ვისაც ქონია რეპროდუქციულ ასაკში ქალებში, მენსტრუაციიდან მენოპაუზამდე პერიოდში ქალებს აქვთ 5-ჯერ მეტი, დაახლოებით 4-დან 6-ჯერ. სხვადასხვა ქვეყნებში ჩვენთან დაახლოებით 5-ჯერ მეტად კენჭოვანი დაავადება. სხვა პერიოდში მამაკაცებს და ქალებს, თქვათ, მენოპაუზის შემდეგ, ქალებში ერთნაირი ასაკის სიხშირე და რა თქმა უნდა 12 წლამდე, 14 წლამდე მენსტრუაციამდეც ასევე ერთნაირია სიხშირე. ესე იგი, ჰორმონალური ბალანსი და დისბალანსი შემდეგს ლოგიზმს განაპირობებს, თვითონ ქალის ჰორმონები განაპირობებს კენჭოვანი დაავადების რისკ ფაქტორებს. ანუ წამყვანი ძალა კენჭის გაჩენ ისე არის ჰორმონები თუ მარილი ციტაკა? ამ შემთხვევაში ქალის ჰორმონები პირდაპირ და ორსულობის დროს. დიახ. ეს ჰორმონალური დისბალანსი ორსულობის დროს უკვე სხვა მდგომარეობა, უშუალოდ ორსულობის დროს 5-ჯერ იზრდება რისკი და პირველი რისკ ფაქტორებში ნაღვლკენჭოვანი დაავადების გაჩენის ის ფაქტორებში ორსულობა არ პირველ ადგილზე. ეს აი თქვენ ძალიან ბევრი გზა და მეთოდი ახსენეთ, ქირურგიული მკურნალობის სხვადასხვა გზები და რა თქვენს პრაქტიკაში რაიმე აი მიუბრუნდები ისე იმ შეკითხოს, რაიმე განსაკუთრებული შემთხვევა ხომ არ გახსენდებათ, რომელსაც გამოყოფთით და რომელსაც თქვათ რაღაცა განსაკუთრებული დაფიქრება და მსჯელობა მიდიოდა ასე თქვენ? კი, კი.
ნამდვილად გამოყოფდი, იმიტომ რომ ესე იგი ადრეულ ასაკში რო გავსინჯე პაციენტი, ჩავთვალე რომ რაღაცა ყელი არის დაგრძელებული, დილატირებული, ძალიან არაორდინალური ქალბატონი გავსინჯე დაახლოებით 80 წლის. 80 წლის, რომელსაც არანაირი კლინიკა არ ქონდა. მაგ დროს დამახასიათებელი კლინიკა მტკივნეულობა უსაზღვრო დიდი. ძალიან ტკივათ როგორც ისე. იქნებ სიყვითლე. ასევე შარდი ციფერება და არანაირი კლინიკა მონაცემი ანკლბატონს არ ქონდა და ბატონმა რა ვთავრიკე და ვუთხარი რომ ასეთ რაღაცას ვხედავ მაგრამ ვეღარ გავიგე ხოლედოხსაც წესი არა და არაჩას მე ვუთხარი ისეთი დაკლა ნუ თუ შეიძლება აი არ ჩაჯდა ნამდვილად არაორდინალური შემთხვევა იყო და მართლაც აღმოჩნდა ოპერაციის დროს რომ ეს იყო დააკლაკნილი სანაღლეგზა ნაღლის სადინარი. ანუ ასე წოცხობდა ის ქალი ამდენ წელს. 80-ში არ შეა. რაღაც ადაპტაცია გააკეთა. და იყოს დააკლაკნილები ჩვენს ხოლმე. და არის ალბათ რაღაც შემთხვევები, როცა გამონაკლისები ასეთი როგორც თო. აი რაღაცები არის, რასაც ვერ ხედავ. ბატონო მაია, ხშირად იგივე ბავშვებს უკეთებენ მოცლის დროს ეხოსკოპიას და ხშირად ეს ნოზოლოგიათ აღიქმება ეგრეთ წოდებული რაღაცა ნაკეცი და ყელი აქვს თქვაც რაღაცა. არის თორე ეს პათოლოგია. არა, არა, ფიზიოლოგი გააჩნია სად არის ეს ნაკეცი. ეს იყო თანახლოს ფიზიოლოგიური ნაკეცია. ნამდვილად თუ არ არის აი ზოგჯერ უწერენ ტიხარს, მაგრამ აუცილებლად გამოსაყვანია ეგ ნუ ტექნიკაზეა ეს დამოკიდებული, უნდა ნახო ეს ტიხარი არის, ნამდვილი ტიხარი არის სრული ძგიდე, ხო? არა გაქვს იქ ბოლომდე შეიძლება იყოს ნაკეცი ნაუჭი. არა, ძირითადად არა და აი ჰეპატიტი თუ არის, მწვავე ჰეპატიტი რიცხება, ხო? აი მაშინ ვიღებთ ბუსტს ისეც ძალიან დაკლაკნილი კონტურებით ტალღოვანს და აი ეს უკვე პათოლოგია ეს დიდი მადლობა დიდი მადლობა სტუმრობისთვის ჩვენ გემშვიდობებით მომავალ ხუთშაბათამდე და იქამდე კი გაუფრთხილდით თქვენს ჯანმრთელობას ნიკოლოზ ბლაგიძის უყურეთ ხვალ რუბრიკით პერსონა